დავიწყოთ ინტერვიუ ნიკა მელიასთან, იმიტომ რომ დიდი ხანია ის არ ყოფილა ჩვენს ეთერში, მოგესალმებით და პირველ რიგში მიხარია რომ გმას პინძლობთ სტუდიაში, რადგან ბევრი თემა, ბევრი კითხვა, რომელზეც საინტერესოა თქვენი პასუხი, თქვენი პოზიციონირება და მით უფრო მოვლენები ძალიან სწრაფად ვითარდება, ხო? როგორც გლობალურ პოლიტიკურ ველზე, ასევე საქართველოში და მოდით დავიწყოთ ერთი ზოგადი კითხვით თქვენი აზრით, აი რა შეიცვალა ბოლო თვეების განმავლობაში საერთაშორისო პოლიტიკაში ახალი გადალაგება და ხედავთ რომ აი პარტნიორების ტონიც არის ისტორიულ მაქსიმუმზე სიმკაცრის თვალსაზრისით და რა შეიცვალა ამ დროის განმავლობაში საქართველოში შიდა პოლიტიკურ ველზე. დიდი მადლობა მოწვევისთვის, მიხარია. 4 თვიანი პაუზა მქონდა რიგი მიზეზების გამო და დაწუნებული ვარ ხშირად მომეცემა შესაძლებლობა ვიყო თქვენი სტუმარი არა მხოლოდ სტუდიიდან, არამედ სხვადასხვა საქართველოს კუთხიდან და რეგიონიდან და სოფლიდან და ასე შემდეგ მომავალში. ხო, ჩვენ მუდმივად მზად ვართ და გაძლევთ კიდე შესაძლებლობას, იმიტომ რომ ხშირად გვაქვს თქვენთან კომუნიკაცია, რომ გიმას პინძლოთ ამ. დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა. რაც შეეხება უშუალოდ თქვენს შეკითხვას, რა თქმა უნდა, რუსეთის შეჭრამ უკრაინაში გამოიწვია გეოპოლიტიკური პროცესების დაჩქარება, აქსელერაცია, სამყაროში ყველაფერი ორად გაიყო. გაიყო ორ ფრად, შავად და თეთრად და ყველას მოუწია პოზიციის დაფიქსირება და მათ შორის მოუწია პოზიციის დაფიქსირება, რა თქმა უნდა, ხელისუფლებას, რომელიც სამართლიანად არის ბევრისთვის აღქმული საქართველოში ფსევდო ხელისუფლებად, რომელსაც აქვს მიტაცებული ქვეყნის მართვის სადავეები, მას მოუწია უკვე პოზიციის დაფიქსირება და უარი თქვა იმ შუალედურ პოზიციაზე, რომლის მეშვეობითაც ის წლების განმავლობაში გადიოდა ფონს და ბევრი ათასი საქართველოს მოქალაქე შეყავდა შეცდომაში. დააფიქსირა ეს პოზიცია მან და ეს პოზიცია იყო ღია რუსული საგარეო პოლიტიკური კურსი. რა თქმა უნდა, მსოფლიოში, სადაც ყველა გაერთიანდა ტერორისტული სახელმწიფოს წინააღმდეგ, დასანანია, სამწუხაროა, ტრაგიკულია, როცა შენი ქვეყნის ხელისუფლება არ გამოხატავს, მთლიანად არ გამოხატავს ნებას საკუთარი ხალხის და თავს ესხმის ყველა დემოკრატიულ ძალებს ცივილიზებულ სამყაროში და უკანასკნელი დღეების განცხადებაც ნათელი დადასტურება იყო, ხომ? საერთაშორისო ფორუმზე, როდესაც ღარიბაშვილმა გაბედა და თავს დაესხა ნატოს, როგორც სამხედრო ალიანს და პრაქტიკულად გამოაცხადა წყარო ბოროტებისა. თითქოს ნატო იმიტომ არ შექმნილა წლების წინ, რომ შეინელებია და შეეკავებია რუსული აგრესია და ბევრი სახელმწიფო ნატოში, მათ შორის ჩვენ, იმიტომ მივილტვით, რომ იქ არის უბრალოდ გარანტია უსაფრთხოებისა და ნებისმიერი სახელმწიფო ეძებს სხვადასხვა უსაფრთხოების გარანტიას, ბევრმა ეს იპოვა. უფრო თავდაცვის უნარიანი ხდები, ანუ უფრო ნაკლებად შეუძლია ჩვენი დაჩაგვრა. რა თქმა უნდა, და როდესაც შენ ხარ დაცული, შენი საზღვრებია დაცული და შენი ფიზიკური უსაფრთხოება დაცული, ყველა დარგი ვითარდება და ცხოვრების სტანდარტი იზრდება და ქვეყანა მდიდრდება, ხო? და ეხლა როდესაც ყოველდღე შენ ელი თავდასხმას ტერორისტული სახელმწიფოს მხრიდან, ბუნებრივია, ვერც ეკონომიკა, ვერც კულტურა და ვერც ერთი დარგი ვერ ვითარდება შესაბამისად. და ბატონ ღარიბაშვილს უნდა დაარწმუნოს დღეს საზოგადოების ის ნაწილი, რომელიც შესაძლებელია კიდე საჭიროებდეს, როგორც ჩანს საჭიროებს სიმართლის, ასე ვთქვათ, დანახებას. ფსევდოღირებულებებით, ფსევდოშიდობაზე ესაუბრება და ამბობს, რომ ნატო იმიტომ კი არ შეიქმნა სინამდვილეში, რუსეთის იმპერიალისტური ზრახვები ასეთი, მისი ბუნება არის აგრესიული ყოველთვის მუდმივად საუკუნეების განმავლობაში. ამას კი არ ეუბნება, პრაქტიკულად ამბობს, რომ რუსეთი იმიტომ იქცა ოკუპანტ სახელმწიფოდ, რომ ნატო შეიქმნა. აი ამას ბედავს და როდესაც ამას ბედავს ფსევდო პრემიერ-მინისტრი, რომელიც ფსევდოშიდობაზე, ფსევდოღირებულებაზე საუბრობს, რა თქმა უნდა, აქ უკვე წილი ნაყარია და ყველაფერი გასაგებია, სად ვართ. ბევრისთვის ეს გაუგებარი იყო. ბევრი მიხვდა 2016 წელს, ბევრი მიხვდა 2020 წელს და ძალიან ბევრი მიხვდა 2021 წელს, რომ ჩვენ ვართ გზაგასაყარზე ცივილიზაცია, თუ არც რაღაცა რესტავრირებული საბჭოთა კავშირი არა, არ ამგონია რომ პუტინის ხელისუფლება ცდილობდეს საბჭოთა კავშირის რესტავრაციას, მას უნდა
პირდაპირ ღიად დაარსოს ახლებური რუსული იმპერია და მაგრამ აი ნიკა ერთია ნეიტრალიტეტი ამ პოზაში არ არის ახლა საქართველოს ხელისუფლება მოდით პირდაპირ ვთქვათ იმიტომ რომ სოფლიო გაერთიანებულია რუსეთის წინააღმდეგ და საქართველოს ხელისუფლებამ დეკლარირებულად აირჩია რუსეთის გვერდით დგომა და ეს მათ შორის გამოიხატება აი პირდაპირი ფრენებით რომლის შესახებაც გვაუწყეს და ახლა უკვე წარმატებით ასრულებენ ხო ამ რეისებს ამის გამოძახილი არის ის განცხადება რომელიც დღეს ამერიკაში სანქციების კოორდინატორმა გააკეთა ოფიციალურმა წარმომადგენელმა რომ საქართველო მოიაზრება იმ ხუთ ქვეყანას შორის რომელიც არის პრობლემური რუსეთისთვის სანქციების გვერდის ავლაში ანუ ეს იყო თუ არა თქვენთვის მაგალითად პირდაპირ გზავნილი რომ სანქცირება გაგრძელდება და ამასობაში არ უნდა დაგვავიწყდეს რომ ევროკავშირი სანქციების მე-11 პაკეტზე მუშაობს ანუ ბევრი ტიპის შეზღუდვა არის თუ არა რეალური რომ დაუწესდეს იმ საქართველოს რომელსაც მართავს კრებითი ღარიბაშვილების ხელისუფლება მინდოდა დამესულებია აი ამ ყველაფრის ფონზე ხელისუფლება რას ცდილობს რუსული პროპაგანდის ნაწილი გახდეს თავიდან ბოლომდე რუსული პოლიტიკის ნაწილი გახდეს არა უბრალოდ მიყვეს რუსულ პოლიტიკას რუსული პოლიტიკის ნაწილი გახდეს და ცრუ დილემებს სთავაზობს ასე რაღაც ნაწილ საზოგადოებისას თითქოს და ეს დილემა რაში მდგომარეობს ევროპა თუ მშვიდობა ევროპა თუ ეკონომიკა ევროპა თუ ტერიტორიული მთლიანობა ეს ახალი პროპაგანდის ნაწილი დიახაც თუ ტერიტორიული მთლიანობა აი ბედავს ამ ყველაფრის კეთებას და ამიტომ არის მნიშვნელოვანი რომ საზოგადოებად აქტიურმა ნაწილმა პოლიტიკოსებმა არ ვიცი ჟურნალისტებმა ყველა ძალიან ბევრ ადამიანს ვესაუბროთ ვინმე რომ არ შეიძლება იმის იმედად ყოფნა რომ ხალხი ამას არ დაიჯერებს ტვინის გამორეცხვის მეთოდი რუსული ყაიდის მოქმედებაში არის მოსული და მე ასეთი ადამიანები ცოცხლად მინახავ. რა უნდა გავაკეთოთ ამაზე ვისაუბრებთ ცოცხლად? ბუნებრივია სანქციები მოსალოდნელია. სანქციები მოსალოდნელია, ყველა ტიპის სანქციები და მარტივად ვიტყვი, ბევრს არ ვისაუბრებ ამაზე, როდესაც შენ დაუპირისპირდი ქვეყნის შიგნით, შენი ქვეყნის მოსახლეობის აბსოლუტურ უმრავლესობას და ეს კონკრეტულ პროცენტებში და ციფრებშია, ხოლო და რიცხვებში ემოციონალ 85%-ზე მეტია. მათ შორის საკუთარი პარტიის ამორჩეველთა დიდ ნაწილსაც, ანუ ქართული ოცნების ამორჩეველთა დიდ ნაწილსაც დაუპირისპირდა და მის ნებასაც არ გამოხატავს. დღეს ივანიშვილი და მისი ფსევდოპრემიერ მინისტრი, იმიტომ რომ ბევრმა მათგანმა ქართულ ოცნებას თუნდაც უკანასკნელ პარლამენტო არჩევნებზე ხმა იმიტომ არ მიცა ბიძინა ივანიშვილს რომ აი ესეთი მონდომებით ქვეყანა წაიყვანა რუსეთისკენ. ეს ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ მთელი განვითარებული მსოფლიო შემოიყვანა დაპირისპირებაში. ასეთ შემთხვევაში ხა გულუბრყვილობა რა თქმა უნდა იმის თქმა რომ სანქციები არ არის რეალური. სანქციები არის რეალური, თუმცა და იქნება დაწუნებული რომ ამის იმედადაც მარტო არ უნდა ვიყოთ ქვეყნის შიგნით. სწორი ღირებულებების გარშემო ალბათ მომეცემა არის შესაძლებელი. აი იქამდე მინდა დავაზუსტო სანქციების ნაწილზე. ნიკა, საინტერესოა თქვენი აზრი, თქვენ როგორ გგონიათ, სანქცირება მოხდება ქვეყნის თუ მაგალითად კონკრეტული პოლიტიკური ფიგურების, მაგალითად ივანიშვილის მისი გარემოცვის, იმიტომ რომ ქვეყნის სანქცირება იქნება ყოველას პრობლემა, ანუ საქართველო და ქართველი ხალხი დაიშება იმ პოლიტიკის გამო, რასაც ატარებს ქართული ოცნება. მე ერთი რა ჯერა ძალიან ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ დღევანდელ სოფლიოში არაკონტროლირებადი რეჟიმები არ უნდა იყოს. კონტროლირებადი რეჟიმები ოლიგარქების მიერ და ტერორისტები, ტერორისტული სახელმწიფოს მიერ, ასეთი რეჟიმები უბრალოდ ვეღარ იარსებებენ ძალიან სწრაფად. ახლა იქნება ეს პერსონალური თუ იქნება სხვა ტიპის სანქციები, დარწმუნებული ვარ ნებისმიერი ნაბიჯი განვითარებული სოფლიოს მიერ საერთაშორისო საზოგადოებისგან გადმოდგმული ნაბიჯის შედეგად უნდა აღიქმეროდეს, რომ ხალხს ამ ბრძოლაში დაეხმარნენ, ქართველ ხალხს, რომელთა რაოდენობა არის გაცილებით დიდი, ვიდრე ის პატარა ჯგუფი, რომელსაც აქვს მიტაცებული სახელმწიფო. ეხა ну როგორ შეიძლება სანქციების დაწესება არ დაწესების საკითხი აქტიურად გზაზეში არ დამდგარიყო, აი ზემოთ რაც აღნიშნე, ну სამარცხინო მოღალატეობრივი ისტორიული ფურცელი დაწერა ღარიბაშვილმა, როდესაც ნატოსთან დაკავშირებით გააკეთა ის განცხადება და რაღაცა კატეგორია საქართველოს მოქალაქეებისას ელაპარაკება, თითქოს ნატო არის და ევროკავშირი არის, ასე თქვა, უბედურება და იქ შესვლა ნიშნავს თითქოს ქვეყნის მომავლისთვის პრობლემების მოტანას. აპატიეთ, ყველამ ვიცით, ხო? 1901 წელს სად იყო ნატო? ნატო იყო მაშინ, როდესაც გააუქმა ქართული სამეფო, ხო, და არგვია
tractatis pirobebi. 1921 წელს NATO იყო, როდესაც რუსეთმა გააკეთა, ისრაც გააკეთა და სერგო ორჯონიკიძე შემოუყვა რუს, ასე ვთქვათ, ოკუპანტებს. Და თუნდაც 1989 წლის 9 აპრილს, რაც გვესმოდა არგუმენტების სახით, როგორ ამართლებდნენ მათ მიერ ჩადენილ ძალადობას ქართული ხალხის წინააღმდეგ. Rașuași e NATO, ruseți, holbeltuiți, moedzebneba, tanășaulebebi, se ჩადენის კვალდაკვალ argumentebi, რომლებითაც ისინი თავის თავს გაიმართლებენ. Da, adria mă sacetebnen, erovnebit, anut, chemit terpamde, birocrati rusebi, kremlši da sacmebumi, da, dre sacetebnen, ager, ingoroplascuciaši, șuid numărși, mokalatebuli, pseudo premier misi, da, misi cabineti, da. Sancția țicneba, da, halkis gamar džoba țicneba. Ari, za zvari, omelsac gadadis, helisupali, ca să cute, omelsac ars, mitacebuli. Ședis, umcovez da pe ispireba și s-a zvogat doi băsta. Da, i supe gamar džoburu, e gar gamar. Rața unda reprezintă. Gamar džobis formula ze mačori, sau opoziție, gamar džobis formula ze max kitwa, i cam de, minda kide verti tema, im tomrom zarian, savala luam tkomare, oba ahla, real urat čuen, unda velo de bodet kandidat i status, ta še sad zlua da sankcire, bi še sad zlua bada molodini, ah mučun des upro real uriho, aj tres magalita tkoi nahsene, trom aj mudmivat, a kate bena se čedare, bep trom omi unda te Europam te ri, aj kali urand mat kwa aset, iram rom davi galeti mis mosmeni trom titkos, sakartuolos omši čartuas sub stilop, ta ამის მიღმაც ლუკდევინის განცხადება იყო, ის არის ევროკავშირის საგარეო ქმედებათა ოფისის წარმომადგენელი, რომელმაც გააკრიტიკა უცნება ნუაბრალებს ხებს ჩაიხედეთ სარკეში ისევ კალიონ რანდი, რომელიც სხვათა შორის ლობირებდა უცნებას და ძალიან ლოიალურად იყო განწყობილი ქართული უცნების ხელისუფლების მისამართთან. ეს გზავნილები რას ნიშნავს, რომ სანქციების პარალელურად ჩვენ არათუ სტატუსი შეიძლება ვერ მივიღოთ, ეს პერსპექტივაც დავკარგოთ, რაც ახლა გვაქვს. Tiehat sa calul calul din calul unde a axenet. Agar da ca helisuplebas arceti mokavshiri. Pire da pere garate vite. Erti sali ușele baset cu mokavshiri agar da ca. Rat o rat tui uge. Rusetis agresii șemde că mașin rat omiga muțcă și aici la suveren să avem tip și cartul tot se pas muțcă poziții zda ca uba. Manam de is silul de șest omaș și șefan nas beuri adam este bătșoris gansa cu trebuie să ai teșoris cu partenerul. Rat ce e status. Candidatii statusi dat ma unda guinda. Cartul halki amas imsa hureps. Amas amus hoteli dasauleti democratiului samparo. Magram cartul halks unda ara statusi aram unda europuli sahemcipu. Cartul Haas unda ara statusi aram de europuli ganatleba, europuli economica, europuli sobris meoneobis, targi, magalit sobrebis standardi, europuli marța juleba, sindidre soplepsi, da, asta și nu, da, asta și nu, de aia, da, am văzut că deba europuli ca ai dis tavroba. Sarki arebuli statusi ara prezarnișnos. Miuhel Timis a romai și eleba, Beurmat Kwasrom, concretul si că te ebit smoa, s-o statusis mireba. Schimbat un rahat zuva hlois perioci, Moldova mirebo, miliard, exasi milioni euro, როგორც კანდიდატის სტატუსის მატარებელმა სახელმწიფომ, ხო, ევროკავშირის მხრიდან ეს ძალიან დიდი დახმარების ხელია გაწევლილი, მაგრამ არ უნდა გვახსოვდეს, რომ კანდიდატის სტატუსი და ამავე დროს ღიად პრორუსული ხელისუფლება მართვის ადამიანებთან ეს ვერ იქნება პანაცია. Ჩვენ უნდა ველაპარაკოთ და ვესაუბროთ ჩვენ მათ შორის პარტნიორებს და ყველა ამაზე უნდა შევთანხმდეთ, რომ გვინდა ევროპული ტიპის სახელმწიფო და ევროპული ტიპის სახელმწიფოს ვერ ააშენებს, არათუ ვერ არააშენებს და ვერ ააშენებს, არამედ ევროპულ ნიშანწყალსაც, ევროპული ანუ ქართული იგივე, და სხვათაშორის ესეც სრულ დილემაა, ევროპა თუ საქართველო, ევროპელობა თუ ქართველობა. აი ამ დილემასაც აყენებს. ახლა წარმოგიდგენიათ, ახლა მთელი მსოფლიო ლაპარაკობს, მობრძანდით, რითი დაგეხმაროთ და ერთადერთი სუბიექტი რუსებთან ერთად არის შენი ქვეყნის ხელისუფლება. Ну, ეხა მეტი რა. Ეს ხო ხელოვნური დილემა, რომლის ავტორიც არის შეგნებულად ქართული ოცნება, ხო? Რომ მოსპოს ეს არჩევანი. Გაგვიჯერდა. გაგვიჯერდა, იმიტომ რომ ყოველდღიურად უმძიმესი სახელმწიფოებრივი დანაშაულების მომსწრენიც ვართ და სანამ ჩვენ ამას არ აღმოვქვით, სამწუხაროდ მონაწილენიც ვდებით. Umokvedobit, tu mokvedobit, ჩვენც მონაწილენი ვართ, ოდესაც ძალიან ბევრნი ვართ, უმეტესობა ვართ, სხვა გვარად ოფიკრალი ხალხი და მაინც ჯერჯერობით ასეთი სტატუს ყოა, მაგრამ მე არა იმიტომ რომ მინდა თქვენი მაყურებელი გავამხნევო,
Eciu anume pareba, ru, amas bolu moigeba. Ძალიან მალე მოიღება bolo, უბრალოდ statusi, ჩემი აზრითაც, ბევრი ფიქრობს ასე, ბევრი ცოტა სხვაგვარად ფიქრობს, ვერ იქნება, ასე უებარი გამოსავალი, ანუ პანაცია. Ევროპული ტიპი სახელმწიფო გვინდა. Status მიიღებს ღარიბაშვილი, გვინდა, გვინდა, დიახას, გვინდა, ეხა ეს ხო არ ნიშნავს, რომ შენ ევროპულ სახელმწიფოდ გადაიქცევი. Იქ ყავს გომელაური, იქ ყავს ივანიშვილი, იქ ყავს მურუსიძე, რა იცლება მნიშვნელოვნად. Ამიტომ ჩვენ სტატუსის მიღებამ არ უნდა მოგვადუნოს. Ar unde mă gândesc, când s-a cotrăvit din Dagvara Trump, și s-a zăbelit, mă duc nebis pe Europa, și este regim, și se gazli erdes, ucve, titkos, s-a etașorit so, hardač era migrebuli zala, rob bolom de gasoros, mi-a stat ca la peri, ați democratiul nișanț, al șeicau, am cu canaș, am droșeva geamul, am cu toate pasuri, ce am cu zumnișul vanesia, rog, cu canaș, race, liba, srapat, haudes, legitimul rata, arceului, helisufleba, romelic, iar ce a națulers, bizina Ivanișul, ho, șeicului, smis regim, da, i kneba, democratiul ce scobile baze, orientire bune. A care sunt nicăzali în ușnolova, nici tu, rugur. Ca să gebia rom, Europol s-a hâmțit poștir de bă, Europol e tipis să-mi tavro, bă, imit om rom. Rusul e heli supleba, vera așa, ne pse Europol s-a hâmțit poștă, e sari sașcara. Magram, ahla opoziția, ar tu i se sau că te s-o pormașia, ce mi-a zrit? E se țir bilă drum șeva, pa s-o imit om rom. Chi protest, hedov, magram, opoziția are are sam protest de sa avangarci. Chi triste, srex, kmnisis, heli supleba, rumel, ce mă uitans, rusul canus. Meri Gaitan, stai, vi picrept rogavi margeot, magram, șemdeg Lavrovis, ojah, ceamu, Ioan, sakartul, ojah, tkoenci, gavit, ho, imgamit, ceasul, ojah, ci da sakutari toalit, nahet Lavrovis, ojah, sevreps, rogorit, savnenanu, am ședegeptan, brzolis, troz, helisupleba, pact, iarom, martui, sada, webtan, ceba, opoziția, veribova, formula, ritacis, gazlier, debam, domai, rodesat, am obtrum, izalian, male da sruldeba, rasegard, nobit, imitom, romesuque, arda srulebula, tertmetic, elia, da pirikit, ho, autoritarismi, uproda, uprom, Sor poziția zi, ca să vorbim, sunt dați șarșa de tașe de arebitan, inat reptan, șe de arebit. Isa trebuie să opoziția și hteba, tiehat zime realoba, magram, velam zime realoba și pe la crizi și ar se bubuie să zile buba, te mi dați un evoluar, ce n-am crizi, o acțiune ce să zile bubat. Aris, teli rigi probleme. Aris, este ertoba, magalitat, gamusavali. Ertoba, Ceamuri, Halkis acțiile მომხრობის ან გამოყვანის უხეშად რო თქვა მექანიზმი შეცვლილია. Ვიღაცას დღემდე გონია რომ იცით რა 4 და 5 штаბს თუ გახსნის და 7 штаბს თუ გახსნის იმ штаბში თუ ჩამორ штаბიან თუ ჩამორეკავს და ჯერიქ მიიყვანს ხალბატონებს და ბატონებს და რიქიდან დაიძრებიან რუსთავის განძირზე 2023 წელიწადია. Da, ვერ ანუ არიან ადამიანები ხა გარშემო რომლებიც ვერ ადაპტირდნენ ახალ რეალობასთან და შედეგიც სახეზე გვაქვს. Არანაირი ტიპის პოლარიზაცია, ვისაუბრებ ამაზე. Არანაირი ტიპის პოლარიზაცია არ არსებობს ევრონული საკითხების გარშემო. ყველა ტიპის პოლარიზაცია რომელიც ამ ქვეყანაში არსებობს არის ხელოვნური პოლარიზაცია, ხომ? დიდწილად. Magram, განსაკუთრებით ეროვნული საკითხების გარშემო, რომელიც ევროპული იდეას და ეროვნულ იდეას უკავშირდება, პოლარიზაცია არ არსებობს. Და ჩვენ ხედავთ, როდესაც ამის საჭიროება დგება, ჩვენ ვართ ერთნი, როგორც არასოდეს. Უბრალოდ, საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილი გაუბედავდა ვიტყვი, არის მომხრე, რა თქმა უნდა, ევროპული იდეის და რუსეთის წინააღმდეგ, მაგრამ ხედავს, რომ
Bevrin am განაცრის ბრდა ოპოზიციასა და ხელისუფლებას შორის. Ორი ფერი ვახსენე, შავი და თეთრი. Ხო, თაზოპლიოში ასე ჩამოყალიბდა. Კონტრასტულ სხვაობას ვერ ვაჩვენებთ და მე ვფიქრობ, რომ ეს რეალობა, რომელიც დღეს შექმნილია, იძლევა შესაძლებლობას, რომ კონტრასტული სხვაობა დავანახოთ, ნუ ოპოზიციის ნაწილმა მაინც დავანახოთ საზოგადოებას. Რომელმა ნაწილმა? Gaigo, veragida, mastan brzola, un compromis obitaris, holot, ce s-a zrebeli. Magram, ce tu ginda, da, am tic se vrom, simar, te șem scharisa, da, camu, pe schals, an șem gap, pe schals, om, șem unde gans sau de bude, contrastul tot unde gans sau de bude. Ac, uap, seriozul e problema, ce în. Maciuris, uap, problema, la tcuna națională, mă zdrobași, uap, se problema. Vă aștept problema. Da, me arți ara s-o des galul bodi am să gîndesc să obarz, dar arți așa da arți mama vășii. Ce unde șeful tău te drăstoie, tu arți ușe, drăstoie, dar tu poți da riti mi-ți divat mama vășii. Magram vintoveb, patonica. Am arți ce unde stăm, miședex, vera vintoveb, arți ușe. Național modrobe scolis, partii arți da copile. Chiar nezgat radgan cu un tweet un șeheț am temas. Partii certi nezgale mușa obșchau pisidan, meore nezgale obșchau pisidan. Gautavebel pral de bepse lanzuas cheda. Tu modi arm Ai, rad smokta naționalul modrobași, ramat schide pe chat eha, mind makurebelma, icotez da, zalem beuri, naționalul modrobis, am jamindeli, copili, potențiuri, am orceveli, ucure, sunt gata să ne scot, gamo icui, arab arte este avș domari sa arceunibma, zui pasul makurebelibu. Aramit rad smokta partei sa arceunibis, la avș domari sa arceunibis, ce ne hut dreși, rodisac. Trebuie să mergem uzevne, asta arată un gag are, sub rot, halhi, partei, am practic, gata, nu politicul s-ar ciuda. Na, este, ce e crimine, tau isit, sama s-o zdati, Adamiani, Iseru Arvic, odit, test, teli sporti s-a zahlis, aset cu atâta mier, arceuli, politicul s-ar ciuda, gag are, partei, da, tam, ceangria, hidebi, condam, steloba, ciuen, am hidebi s-ar genis, tum sa. Nu, monovali, guaci, nepsez, nepsitul neblit, nepsitul neblit, mohta. Ai nica, hidebi cu ce te hilia, mașina. S-a interesat asta pe reptanu. Am hidebi să adgănis resurse tu ar să bob tu, anu, rapor mit ce vii parte, ești pe ureda mea să fii nica eschit. Ei, ei, meți vă usesc, dar mei parte, ea și ce-mi tu-i zis, nici nu lovania, dar uamrau i-a dat mie anis, tu-i zis? Uamrau Adamianis, verzerti Adamiani, verit pris, mașin de grad, arceu nebi gamuț, hadda, nu moit hovesi, se rogurs, moit hovesi, da, ideea trebuie un nebit, ma, seriozul lui șachit pebi. Da, tu are tahmebit, tim curs, romelic, acum, partei iar are partei administrația. Bașen de grad, mat, moi povesti, zgamor, džubai, se rogor, moi povesti, da mi uloce, da usuverom, simatita, da gir se bi temar, da partei iar, da umamram, da mi anam i uloce, on hud dreși gaketes, israc gaketes, gangev gaketes. A pa șatu ertau ba gida. Administrația s-ar moadgenetnica. A ca ugi baga bati. A pozitivuri, seriozul pozitivuri factoria. Mara seriozul de negativuri factoria, i s-a dami anevru, nu nebiți cedili, de anum, țasuri, zacri, lebi, moscă de lupă și martau în ampartiez. Da, slavă opozițiuri partie pschiera. Mem chitre, taba, adami anevru, nu nebiți certifete despre zgamva lupă și martlați ertiro, pe vreo adami anevru, epicent și uita, mă ule nebiți, da, mă ore, șira, ta mă ule nebiți, cunidit, ho, Ivanișul îi ținea de nas, va pide de garzelebas. Mă gera tu ara. Romai am baton nevzi, ghive gvera pe șuli, ghive gvera șuli, dieha, sankon, ieșe sa zeu, nu bisau, nu i-i s-o de scuela.
Ramat, pozitivuri ცვლილება უნდა ქვეყანაში. Და გონიათ ხა ერთსაც და მეორესაც რომელსაც შეხება არ აქვს საზოგადოებასთან, არც ერთ ჯგუფთან. Არც ერთ ჯგუფთან. Ერთი ქვეყანაში არ არის და ტელეფონით მართავს პროცესებს, მეორე ქუჩაში როდესმე გინახავთ. Და ხალხი სხვა არის, კონტექსტი სხვა არის. Აბსოლუტურად სხვა არის. Მე რომ გავიგონ კაფეო თქვენი საუბარი და შემდგომ გააგრძელეთ კინახეთ, თქვენ რჩებით პარტიაში, იმიტომ რომ პარტიის შიგნით იბრძოლოთ ნაციონალური მოძრაობისთვის და დაუპირისპირდეთ მერაბიშვილი კეზერაშვილის გავლენებს. Მე მერაბიშვილი და კეზერაშვილს კი არ ვებრძვი. Pativi, ertisusă, neoristusă, spre da pregăunul, pe teorii mi se zis gamu, romate sa haiz de goare, bisc, se nebați miceps, tadovul bisc gare și geunul. Mă vei vedea, incoa la pesra, asta zis in cana sa hierebe. Mă contrastul s-a obazev sa ubrup, cartul s-a nebați sa da opoziția și o zamșo și o vaci, națiunea mă zdrau vașoris. Da națiunea mă zdrau vis amorcele, mă zalen în cargatiția, romorile ca stormețele, teorii mi se zis gamu. Ratoma, sai emoțiurat, gazrebulat, gauazrebulat, sau i dau nebot, am cancul de obicei, așa uite. Partia Națională Mozdrăuba, Suari, Utra, Zanian, Belma, Adamian, Romul, și am gândit, Națională Mozdrăuba, am avut cel mai gaten, Sori Mușaubit, Ski, Națelii Madgan, Uari, Utra, Ara, Batumi se restaurații istuiz, dar reabilitații istuiz, Ara, economici se zdistuiz, Ara, pensii se zdistuiz, Ara, Sahemci, modernizații istuiz. Hom, ara, canat trebuie sistema și ați pozitivuri, ați tăcut reformă bizgat, are bisul să-și îndec. Zam omre o bizgamu, murusidze e bizgamu, macioris, diahac, biznesis, rechetii re bizgamu. Tă trebuie să rauschei dat, ai vorbite să-ți da sam cels. Zustati sa damiene bi, vinți, martavdnen, am proces, vinți șoba, murusidze, vinți șoba, cincialadze. Ho, ta bevri ce engani, mati, scorpioni, gauhtit. Sta sa na miseni arian, sta sa arian, ki de vihne bit. Trebuie să iseni martavem proces. Ma ce să zbei, gaza tipi z gavle nebi. O, tu scorpioni, mai sigur, nișto la gavle, trebuie să martavem. Da, ca sa zogaduie bis, nișto la gavle, nacili. Ruar consolidir de ba, tu șeva dava sule. Da, sule. Aia am bankiere bis, garșebo. Am și meci, am ne pare. Am gamoi ce gahle ciloba. Te ia contrastul slavă, nișto la gavle, era. Șentu argera. În principiu, ebis, în ghidele bule, ebis, a dat șent gahal. Ho, schwas, schwas, rogur da arțunde. Schwas, ver da arțunde. Es mlikneloba, es pariseloba, es angare biti politicis keteba, unda dasrunde, sa zuga doiba, heida, zgudzunob, schwela pers. Marta zgudzunob, aia un proces de mile samne bi. Rache heba, vikneba, ik, sada zikneba, gamar, sada zikneba, vikneba, ikneba, partea de național mozdrăuba, democratiuli, რომელსაც უარი თქვეს, გამოვლენ და იტყვიან ისინი რა შევადარ იქნება დემოკრატიული, იქნება აქ უდიდესი კონტრასტული სხვაობა ქართული ოცნებისგან და ერთადერთი ნიშანი არ დარჩება მარტო განმოცხადებელი ქართულ ოცნებასთან ნაციონალურ მოძრაობას შორის ჩემთვის პირდაპირ გეუბნებით. Მე რასაც ფიქრობ, იმას ვამოყოვს, კი ფიქრობ, დარწმუნებული ვარ. Ხოლმე საგარეო პოლიტიკური კურსი არის განმოცხადებელი ნიშანი, რაც მნიშვნელოვანია, მაგრამ ხოლმე ეს არის. დარწმუნებული ხარ თქვენ კეზერაშვილ მერაბიშვილის ხელისუფლებასთან დაახლოების ჯეთისეს დაახლოება როგორ ხდება ბიზნიშვილის რეჟიმის დამარცხების, ოდესაც კეთროვან ხელისუფლებას toxicul, ხელისუფლებას toxicuri, zali, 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 unda damarțdes da ara chanațdes თქვენ დაშვებას აკეთებთ გამორიცხული ბატონო და ნუ მე არ გამოვხატავ ჩემს პოზიციებს აქ უამრავ ადამიანს ყოველდღე მაქვს შესაძლებობა ხალხთან ურთიერთობის მათ შორის დიდი ნაწილი ნაციონალური მოძრაობის ამორჩეულები აქტიური ტრადიციული წლების განმავლობაში რომ არიან პარტია ნაციონალური მოძრაობის დასახტენი მთავარი ბურჯები მე ძალიან ბევრი ადამიანს და იმათი პოზიციას ესეთია დეა შეხედოთ რომ თქვენ მიპასუხოთ მაშინ როდესაც დავაზრო მაშინ ესეთ რა მაშინ როდესაც ამ დროს მიდიხარ ესაუბრები გდანში არ ვიცი ვაპირებთ ახლა სხვადასხვა რაიონში ჩას
საზოგადოებრივი უმნებით რომ რეალობა გვაქვს. უკანასკნელი 16 თვის განმავლობაში 10000 ბინა იყიდა რუსეთის მოქალაქე. Seriozul problema e. Iis mohta, mohta, șașa, rața, mohta, rața, zanie, beurice, rața, te kese, aer tot. Asertia ta se sakartolos mohala, ke gaui da kvetniga, zanie, mohit geniat, da tirkis hobeli meore, darcha ik. Ormuz da švedia ta si darcha. Da dres, aia, cu alofit poze, gamodis, gariba, șuri, damos, umuș euroba, șemciv da, șemciv deba, hlatu, asia ta si damate, bi sakartolos mohala, ke gaui da kvetniga, șemciv deba, șromi sunariani, kartoli, sakartolos mohala, ke gadis, da șemodis, mat. Nica, unda miigos naționalul mozdrabesh gadatsqvatile bai shtabetle bam rcheba betoronika ro misev tamjdomare khart da isev partiul ambebze saubrtan tven akhla naționalul mozdrabashi kho am rolshi khart me aseti shtabetle bam rcheba amitom ai ma intereseps tkveni pasukhi ki gentev ki batono chemtvis mishovani iqo aris da arakholo chemtvis ekha itsit ra is khshira saubro vertseti adamiani veritqis am protseshi ro vinmestvis an metkhovos an vinmes etkhovos ro modit et pozitsias davdgit a tavisebulvat mokhta თავისით მოხდა ეს ყველაფერი, ანუ უამრავი ადამიანი დადგას ორ მხარეს. Ბევრი ადამიანი შეცდა და ხედავთ იმ ბევრთაგან ბევრი ადამიანი ახლა პოზიციას იცვლის. ხო, მე ვიქნები და უამრავი სხვა ადამიანი იქნება იქ სადაც არის შესაძლებლობა წარმატების მოპოვების, სადაც არის გამარჯვების შესაძლებლობა. Არის ეს შესაძლებლობა ახლა ნაციონალურ მოძრაობაში? ამ მონაცემებით ნიკა. აი, უძიმესი მდგომარეობა იქნება, ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ეს შანსი რეალიზდეს განსაკუთრებით მაშინ, როდესაც საქართველოში უფრო მეტი ისტორიული შანსია ახლა რეალიზდეს ის რა გინდა. ბატონო ნიკა, არ გამორიცხავთ რომ სხვაგან გადახვიდეთ? არა, არა, მე ნახეთ იმ დროს ვარ აქ მოსული ბევრ ადამიანთან ერთად, ასე ბევრი მე ნახე ხოლმე, ერთ-ერთი ვიყავი და ერთ-ერთი ვარ ახლაც. Უბრალოდ რა იდეითაც მოვედი, ეს იდეა არ განხორციელებულა და ერთ-ერთი ჩემი წყრომა რაც იყო და რაც შესაბამის ბრაზ და მოტივაციას იწვევდა ჩემში, რომ მებრძოლა არაფორმალურ გავლენებთან, სამწუხაროდ იგივე მივიღეთ ახლა. Da, amitom are interesul rasapirat, batonica. Am partea și hedau, ti se tkven tau samponze. Romelsat merabishul kezareshuli, rogorc tavadam, anagebin ara formalori metodebi. Es partia kargavs solidurobas, kargavs mimgeblobas, uamravi adamiani da ert-erti me, diakhas vtsvilot, rom partia gadarches, rogorc platforma, romelits ikneba mimzidveli. Gadarches platforma sadat shesazebeli ikneba damatebiti amorchevlis mozidva da ara arsebulis ganzidva sadat shesazebeli ikneba jamis mateba da ara jamis kleba sadat shesazebeli ikneba zalebis konsolidatsia ai mutstis vada rodemdea me tu sabolod dartsmundi rom ai am partias realurat martaus taviseburi bizina ivanishvilebi ხო, ბუნებრივია, ხალხთან მართალი არ ვიქნები, ხო? ნებისმიერი ტიპის გადაწყვეტილება, რომელიც მიიღება ჩემს მიერ და დარწმუნებული უამრავი ადამიანის მიერ, მიიღება ხალხთან კონსულტაციის შედეგად, ხო? ანუ ჩემით პარტიაში ჯერჯერობით დაღლეს კითხვას. ერთობაზე, როდესაც საუბრობენ, ეხლა ცირე მიზანი არ უნდა ქონდეს, ხო, ამ ერთობას. ვიღაცის ერთობა ნიშნავს რაღაცა ტექნიკურ ერთობას, რომელიც შესაძლებლობას გაძლევს, რომ შეხვიდე პარლამენტში და საპარლამენტო მანდატი მოიპოვო და მერე იქ ბიზნესი განავითარო და სამსართულიანი სახით უკვე მე-4 დააშენო და ბევრი ყავს. ახლა ჩვენ ბიზნესი ოფიციალური არ აქვს, ბიზნესი და მოსულები არ არიან, მაგრამ სახლებს აშენებენ იცოცხლე, ხო, ოპოზიციიდან, მათ შორის. Ხო, რომელიც მილიონობით არის შეფასებული. ბევრი კითხვა იბადება, საიდან და როგორ. ხო, ეს ჩემთვის არ არის. ვიღაცის ეს შესაძლებლობა არის დანახული მანდატის მეშვეობით. ამიტომ მე მიმაჩნია, რომ უახლოესი პერიოდი ნათელს მოფენს ბევრ საკითხს და დაესწრო წერტილი. იმიტომ რომ არჯერად არ გითხრათ, არჯერად მორალური შეიძლება სხვა პარტიაში გიხილოთ. მოდით პირდაპირ გითხრათ. წინასაარჩევნოდ შეიძლება თუ არა სხვა პარტიაში გიხილოთ, რა არის ის ვადა, სადამდეც იცდით და უცდით მერაბიშვილ-კეზარაშვილის მართულ პარტიას? თუ რამე, თუ აი
tu rame subralot boi pikrevda Bidzina Ivanishvili, rame antinacionaluri formulis, gamoçobas da shemushaoebas, romelis gulisqobs, ubralot damarchebis funktsiis formulas, ai es formula miviget dres chven. Kidev etkha vimeoreb ra. Chemtvis saparlamento mandatisvis brzola mapatiet, ro chemtavze mitsav saubari, ubralot უნიშნელოა, ორჯერ მქონდა საპარლამენტო მანდატი და ორივე ბრძოლაში დავკარგე. Ორივე, უნიშნელოა, მართაც უნიშნელოა და ბევრი ადამიანი ვიცი გარშემო. Მხოლოდ ბედნიერი ვარ იმით რაც მოხდა შედეგობრივი თვალსაზრისით პარტიის არჩევნების შედეგად. Იმიტომ რომ ემოციურადაც რთული იყო, ჩემთვის არ დაგიმოდოდა, ოდესაც დაუმსახურებად ყოველი დღე იწყებოდა და თავდებოდა რომ არაფერს აკეთებს. Ნიკა მელია მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლება და საკმარისია, უბრალოდ თავმჯდომარე შეიცვალა და რამდენიმე თვეში მიხეილ სააკაშვილი გათავისუფლდება, ხო? Დღეში კლავდნენ 5 ჯერ. Მიხეილ სააკაშვილს 5 ჯერ. Და დღეს რას აკეთებენ? Დღეს უბრალოდ რას აკეთებენ, ხო? Ეხლა დამარცხდა რაციონალური მოსაზრება სამწუხაროდ პარტიაში, იმძლავრა ემოცია. Შედეგად დამარცხდა ემოციაც, იდეაც, რაციონალიზმიც. Მიხეილ სააკაშვილი როგორც პოლიტიკური პატიმარი დააზიანეს მნიშვნელოვნად, მაშინ როდესაც პარტიის გარეთ მჭირდებოდა კონსოლიდაცია. Მიხეილ სააკაშვილი როდესაც სასამართლო პროცესი ჩატარდა და უარუთას მას საზღვარგარეთ გადაყვანაზე შვენი პარტიაში მისვლა იქცა ცენტრალში მოვლენა, ოდესაც მთელი ოპოზიციონი ყოფილიყო, მაგრამ ქართულმა ოცნებმა გვაცადა მთელი თვეების განმავლობაში, რომ დაგვეხოცა შიგნით ერთმანეთი, დავპირისპირდებოდით და მე თითქმის დარწმუნებული ვარ, რომ მათი ჩართულობა აქტიური თუ საშუალო იყო ამ პროცესში, ხელებს მაინც იბშნეტენ დიდი სიამოვნებით. შედეგად მივიღეთ რა, ის რაც დღეს ხდება, ბევრი რამ ვერ მოხდებოდა ნაციონალური მოძრაობა ამ ფორმაში რო არ ყოფილიყო. ნიკა, სამწუხაროდ ამოიწურა ჩვენი დრო და ორი კითხვა მაქვს, ორი კონკრეტული პასუხი მჭირდება, ძალიან ლაკონური და კონკრეტული. წინა საარჩევნოდ არის თუ არა შესაძლებელი ნიკა მელია ვიხილოთ სხვა პარტიაში? Მე ერთი რამ შემიძლია გითხრათ, იქ სადაც არის მერაბიშვილი, იქ სადაც არის კეზერაშვილი, იქ არ არის ქვეყნის ინტერესი. Იქ არის ანგარება და მერკანტილური ინტერესები. გასაგებია, მივიღე ამ კითხვაზე პასუხი. ეს არ იქნება ჩემზე დამოკიდებული, ეს იქნება ამ პარტიის ამ მომრჩევლებზე, რომელთა მნიშვნელოვანი ნაწილი გადაწყვეტილი პარტიათა ნაციონალური მომრჩევლები გადაუწყვეტლად აქციეს. ნიკა, მივიღე პასუხი, თქვენ არ გამორიცხავთ და ეს უკვე გასაგებია, უკვე რომ თქვენ შესაძლოა მე არ გამორიცხავ. მიღებულია პასუხი, მეორე კითხვა. ისევე როგორც ვერ ვიბრძოლებ ბიძინა ივანიშვილს პირდაპირ გეუბნებით რა. Ხო, როგორ უნდა იბრძო ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ? ეხლა მე ვკითხავთ, ნუ რაფერს დეა? Აი, გარეთ ქუჩაში გავიდეთ, ხვალდა ზეგრო არჩევნები მოვა ნაციონალური მოძრაობის, ასე თქვა აქტიური წევრები სოფელ ქალაქ როივლიან, ვისი სახელით ივლიან? კეზერაშვილი, მერაბიშვილი და ეს დროშა იქნება გამარჯვების დროშა და ეს არის ევროპა. მეორე კითხვა უნდა დაგისვა აუცილებლად, იმიტომ რომ დრო გვეწურება, თქვენ შემდგომ ახლა ამ სტუდიაში შემოვა ბადრი ჯაფარიძე და მისი ინიციატივა მე ვახსენე, ლელოს ინიციატივას გულისხმობ, ცხადია, ერთობა მინუს ნაციონალური მოძრაობა. თქვენ რას ფიქრობთ ამ ინიციატივაზე? Არა, მე არ ვიცი ბატონი ბადრი კონკრეტულად რას გულისხმობდა, მაგრამ თუ ის გულისხმობდა იმ სალალო მდგომარეობას, რომელიც სამწუხაროდ მეც ამ მომიწია, რომ აღმეწერა, ხო? ყოველ შემთხვევაში ჩვენი მენეჯმენტი როდესაც იყო მართვის სადავეებთან, მე მსგავსი განცხადებები ოპოზიციური პარტიების მხრიდან არ მესმოდა პირიქით, ვიყავით ერთგუშტად შეკრულნი და ფიზიკურადაც ერთადაც ვიბრძოდით, იგივე ცენტრალური ოფისი იქნებოდა ნაციონალური მოძრაობის, არჩევნები იქნებოდა თუ ასე შემდეგ ასე შემდეგ, მაგრამ ერთობა დიახაც უნდა იყოს მყარი, ნებისმიერი და არა რაღაცა მოკლე და პატარა მიზნების გარშემო შეკრებილი. ხა ორი სამი პოლიტიკური ლიდერის გაერთიანება ჩვენ გვინახავს, თითქოს გაერთიანებულ სიტუაციურად და ბოლოს ხალხის გარეშე დარჩენილად. ნაციონალური მოძრაობა არის დღესდღეობით ის ძალა, რომლის გარშემოდაც შესაძლებელი იქნებოდა და იყო კონსოლიდაცია სამწუხაროდ. Ეს შანსი ახლა არის დაკარგული ამ მენეჯმენტის პირობებში და ნაცოთ იმისა, რან თავავი დაპირებითაც მოვიდნენ, რომ მიხეილ სააკაშვილი, მიშა გამაგდი, უნდა გიშველოთ. ახლა მიშას ეძახიან, გიშველეო, ძიმედგომგანა ვერ ხედავ, ჩვენ რომ ძიმედგომარეობაში ჩავარდით, გიშველეო და მოდი, ჩვენი პრემიერ-მინისტრი გახდიო და მოდი, ესე ვთქვი, ჩაგვიდექი სათავეშიო.
წარმოგიდგენი ათ და ეხა მიხეილ სააკაშვილის ინტერესი რა აგონია პოლიტპატიმო მიხეილ სააკაშვილის ინტერესი რა არის რომ აი ამ ხელისუფლებას აი ამ პარტიულ ხელისუფლებას 2-3 დამატებითი მანდატი მოუტანოს რომ შევიდეს მერე ეხა ზაზაგოროზია და ის რა ქვია თავისი ბიზნესი განავითაროს მთელი 4 წლის განმავლობაში და სხვები თუ ჯამური გამარჯვებარი ოპოზიციის და ხელისუფლების ცვლილება და ევროატლანტიკური მისაღებებისთვის ხორცის შეცვლა ისიც თუ ასე ფიქრობთ რომ მიხეილ სააკაშვილის დამოკიდებულება არა მე დახეთ მე ფიქრობ რომ ირონიულიც არის და უდიდესი კადნიერების შემცველი არის ის გზავნილი რასაც ახლა ეს რამდენიმე ადამიანი აფქვევს მე კიდე ხო პარტიასა და ამ ადამიანებს ერთმანეთზე საშველად მოვიდნენ ჩვენ არ შველოდით მიხეილ სააკაშვილის ესენი მოვიდნენ მიხეილ სააკაშვილისთვის დახმარების აღმოსაჩინად ეხა იქით ეძახიან რომ დაგვეხმარეო მადლობა ნიკა სამწუხაროდ ყველანაირი დრო ამოვწურეთ ახლა რამდენიმე წამში შემოვა უკვე ბატონი ბადრის სტუდიაში ის სიტყვის რას გულისხმობდა რას ნიშნავს ეს ერთობა მაშასე ნიკა მელიასთან ინტერვიუ არის დასრულებული ჩვენ გავიგეთ რომ ის ჯერ კიდევ ცდილობს იპოვოს გზა რომ დარჩეს პარტიაში ნაციონალური მოძრაობა იყოს ძლიერი, თუმცა იმ შემთხვევაში თუ კეზრაშვილ მერაბიშვილის გავლენების საბოლოოდ გაიმარჯვებს ნაციონალურ მოძრაობაში, ნიკა მელიას უკვე სხვაგან ვიხილავთ. თუ სად, ალბათ ამაზე ოდნავ მოგვიანებით გვესაუბრება.